ახალი წელი დღესასწაულია, რომლის მოსვლას ყოველი ქართული ოჯახი განსაკუთრებული იმედით და სიხარულით ელის. ლამაზად მორთული სახლი და საზეიმო სუფრა ამ დღის განუყოფელი ნაწილია. ბავშვებისათვის კი ყველაზე საყვარელი მოვლენაა წელიწადში, თუმცა არსებობს ოჯახები, რომელთა მძიმე სოციალური პირობები წელიწადში ერთი დღის გახალისებასაც წარმოუდგენელს ხდის. სწორედ ამიტომ ბიზნესმენმა მირიან ქათამაძემ გადაწყვეტა მოეწყო საქველმოქმედო საახალწლო აქცია და დახმარება გაეწია სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი ოჯახებისათვის, რომელთა ყოველდღიურ ყოფით პრობლემებს შორის აღსანიშნავია უმუშევრობა, საკვების სიმწირე, ჯანმრთელობა, რთული საცხოვრებელი პირობები და მინიმალური საჭიროების საოჯახო ნივთების არარსებობა. ნაკდათ ნათფრის უცნობ აღვიხთინა ტელევიზორი გვაქვს არიცხი მაგარა მოუტანა ჩემ ოჯახობას და სათამაშოები ბურჩებს რაცი ნაკდათ და ყველაფერი ღმერთმა დალოცვოს, ღმერთმა დალოცვლი ამ ყოფოს, ამდენს ნაკდათ არ ველოდი იმდენი რაღაცები მეინა პროდუქტებიც, რა ვიცი, ყველაფერი თავდადრო გერი წლის აა მე მგონი რა ბურჩებს მალაგვები ყველაფერი რაც საჭიროა წამნარი ახალწლები ჯერ არ გამწენებია ჩემ შვილებთან ერთად და მადლობელი ვარ მირიანის. საწირელმა მირიან ქათამაძემ ტყიბულის მუნიციპალიტეტში ყველაზე შეჭირვებული მრავალშვილიანი ოჯახები სოციალური მომსახურების სააგენტოდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შეარჩია. საკვები პროდუქტები, ჰიგიენური საშუალებები, საოჯახო ტექნიკა, ბავშვებისთვის ტანისამოსი, ნაძვის ხე, სათამაშოები და სხვა საჩუქრები. ქველმოქმედმა მეუღლესთან ერთად წინასაახალწლო თავად მიუტანა და გადასცა მრავალშვილიან ოჯახებს. გელაჩი იდაძეების შვიდშვილიან ოჯახს, ცუცხვაში არაბიძების ხუთშვილიან, დაბაძვერში ცირეკიძების ოთხშვილიან და მუხურაში გურციკიძების ექვსშვილიან ოჯახებს. დამით შეეცა და მათთვის მიზნობრივი დახმარების გაწევას და ახალი წლის გახალისებას. დიდი ბედნიერება შემევიდა ჩემ ოჯახში. ძალიან კარგად ახალი წელი მითენდება, ახალი ახალი წელი. ყველას მიულოცავ იმას, ვინც ამაში წვილი მიუძღვნის. დიდი მადლობა მირიანს და ყველას მის თანაშემწეებს. მე ძალიან გახარებული ვარ ჩემი ძმაშვილი და რა ვიცი, ჩემაგივრად ღმერთი დაეხმარება და კარგად იყოს სულ თავის მეორე ნახევრი თავის შვილები და ასეთი 100 წელი ეკეთებიოს ასეთი სასიყვარულო ამბები და გეეხარებიოს ქართველების გული. მე ვისურვე ტელეფონით და მართლაც მომიტანდეს და დიდი მადლობელი ვარ მიემიძე და როდესაც გავიზევი მე თქვენს სავით სიკეთეს და სიყვარულს და ბედნიერებას მივსთე. ადამიანს უმნიშვნელო სანუგეშო სიტყვასაც რომ მეტყვი, ხო ეს რა ვიცი, ღვთის წინაშე ძალიან დიდი მადლი არის. ასეთი საჩუქრით, ასეთი დატვირთული ბავშვიანი ოჯახის კერძო პიროვნება, ხო? ნამდვილად მოულოდნელიც იყო და ენით გამოუთქმელი. ნამდვილად რო ვერ აღწერს ენა, ისეთი არის, ხო? ასეთი სიხარული. წარმოუდგენელი იყო, ნამდვილად წარმოუდგენელი იყო და დალოცოს უფალმა ეს პიროვნება, ქველმოქმედება არ მოუშალოს უფალმა, მადლი ღვთის წინაშე, თუ კი რაიმე უცნობ ადამიანს ასე დაეხმარო, რა ვიცი. ასეთი ახალი წელი ჯერ არ ქონია, ძალიან გახარებული ვარ და შვიდია ბავში, ჩემ მშობლებიც და რა ვიცი, მადლობა ყველას, ვინც ასეთ საჩქარს გავკეთა. მირიან ქათამაძემ დახმარება ასევე გაუწია და საახალწლოდ გაახარა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მიშიკო ბახუტაშვილი და მისი ოჯახი, რომელსაც სხვა საჩუქრებთან ერთად ტელევიზორი და ინვალიდის სეტლი გადაეცა. ნამდვილად არ ველოდებოდი და ძალიან დიდი მადლობელი ვარ და რა ვიცი, ღმერთმა შეაძლებინოს რომ ასეთი კარგი საქმეები სულ ეკეთებინოს და რა ვიცი, მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ მირიანს, ასეთი ძალიან მართლაც სასიხარულო საჩუქარი გაგვიკეთა ამ საახალწლოს, გაახარა ჩემი შვილი, უფლის წყალობა არ მოკლებოდეს ბატონ მირიანის ოჯახს. მირიან ქათამაძემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, რომ მისი მხრიდან საქველმოქმედო აქციას ერთჯერადი ხასიათი არ ექნება და მსგავსი ტიპის ღონისძიებების მოწყობას მათთვის, ვისაც თანადგომა ყველაზე მეტად სჭირდებათ, მომავალშიც გააგრძელებს.